Desri sau brept biotechis industriaze imaze tu rogor gadaikca am sektorshi ganuitarebis maratoni sprintat da rogor gamovida ise rom metsniereba did biznesad ikca. Namdulat saparaskeva tema gvaqs dges analitikashi da zogadad vetsdebit meti aseti tema shemovitanot chvens dges esrikshi imistvis rom ar gamokrches mtavari inovatsiebis da teknologiebis epokashi vtskhovrobt eski svanair midgomebs da akhlebur khedvas moitkhovs. Biotechis industriaze zalian moklet rom shegikna წარმოდგენა მინდა რამდენიმე საინტერესო გრაფიკა გაჩვენოთ. Ბიოტექნოლოგიების გლობალური ბაზარი 2023 წელს 1.380 მილიარდ ამერიკულ დოლარად იყო შეფასებული. 2023 წლისთვის ამ რიცხვის თითქმის 4.5 ტრილიონ დოლარამდე ზრდაა ნავარაუდევი. Თუ ეს პროგნოზი გამართლდა, გამოვა რომ 2024-2033 წლებში ყოველწლიური აგრეგირებული ზრდა 12% მიაღწევს. Ახლა თუ ამ მასშტაბურ რიცხვებს რეგიონების მიხედვით შევხედავთ, გამოვა რომ ჩრდილოეთ ამერიკის რეგიონი ამ განვითარების მთავარი მამოძრავებელი ძალა. 2023 წელს ყველაზე მაღალი შემოსავალი ბიოტექის ინდუსტრიამ სწორედ ამ რეგიონში დააგენერირა. Ამას რამდენიმე ფაქტორი განაპირობებს. ბაზარზე არსებული ძლიერი კონკურენტები, კარგად განვითარებული R&D, ანუ კვლევის და განვითარების ინიციატივები, ჯანდაცვაზე მაღალი დანახარჯები. Ყველა ეს კომპონენტი დადებითად მოქმედებს ჩრდილოეთ ამერიკის ბაზრის ზრდაზე. Ამას ემატება ისიც, რომ ამ რეგიონში არსებული ბიზნესების მზარდი რაოდენობა იღებს ოფიციალურ დასტურს სამლების წარმოებაზე, რაც ასევე დამატებითი მოტივაციაა ბაზრის გაფართოებისთვის. ჩრდილოეთ ამერიკის შემდეგ ყველაზე პერსპექტიულ ბაზრად აზია წყნარი ოკეანის რეგიონი ჩანს, რომელიც 2024-2033 წლებში დაახლოებით 13%-ით შეიძლება გაიზარდოს. განვითარებაზე აქაც მსგავსი ფაქტორები ახდენენ გავლენას. Ჯანდაცვის ინფრასტრუქტურის გაუმჯობესება, კლინიკური ცდების გამართული სერვისები და კერძო სექტორის მხარდამჭერი რეგულაციები. Ეს ყველაფერი აზია წყნარი ოკეანის ბიოტექნოლოგიური ბაზრის განვითარებას მნიშვნელოვნად აჩქარებს. Მეტიც, ამ ბაზრის ერთ-ერთი მთავარი მახასიათებელი ის არის, რომ საერთაშორისო ბაზრის მოთამაშეები აქტიურად პარტნიორობენ ადგილობრივ ლოკალურ კომპანიებთან იმისთვის, რომ კიდევ უფრო მეტად დააჩქარონ ბიოტექნოლოგიური ბაზრის ზრდა. Ტექნოლოგიების გამოყენების მიხედვით თუ შევხედავთ გლობალურ ბაზარს, გამოვა რომ 2024-2033 წლებში დომინანტური ბიოფარმაციის სექტორი იქნება. ამ სეგმენტის ზრდის მთავარი მამოტივირებელი ბოლო პერიოდში გახშირებული დაავადებების რიცხვია. ამდენად მზარდი მოთხოვნა მედიკამენტებზე ბიოტექნოლოგიების ბაზარზე ბიოფარმაციის სეგმენტის განვითარებას მომენტუმს უნარჩუნებს. Ყველაზე ხმაურიანი სახელები ამ სექტორში ჩვენთვისაც, საქართველოს რიგითი მოქალაქეებისთვის, პანდემიის შემდეგ უფრო გახდა შესამჩნევი: AstraZeneca, Pfizer, Gilead, Novartis. Მათ რიგებშია შარშან ტოპ 10 M&A-ის, ანუ შერწყმის და შესყიდვის მსხვილი კორპორაციული გარიგების ღირებულება ბიოფარმა ინდუსტრიაში 116 მილიარდ ამერიკულ დოლარს მიაღწია. ეს მაჩვენებელი წინა 3 წლის 2022, 2021 და 2020 წლების ღირებულებებთან შედარებით საშუალოდ 1.5-ჯერ არის გაზრდილი. Არადა ამ წლების მაჩვენებლებიც თავისთავად შთამბეჭდავია 65 მილიარდი, 53 მილიარდი და 97 მილიარდი შესაბამისად. შერწყმის და შესყიდვების მიხედვით ტოპ 3 გარიგების რეიტინგი ასე გამოიყურება. პირველ ადგილზეა Pfizer-სა და Seagen შორის გარიგება, რომელიც შარშან 13 მარტს შედგა 43 მილიარდი ამერიკული დოლარი, 33%-ით მეტი საფონდო ბირჟაზე დახურვის ფასზე. მეორე ადგილს იკავებს გარიგება Bristol Myers Squibb-სა და Karuna Therapeutics შორის 53%-ით უფრო მაღალი ფასი, ვიდრე ბოლო დახურვის დროს, რაც 14 მილიარდ ამერიკულ დოლარს ნიშნავს. ეს გარიგება 22 დეკემბერს შედგა. სამეულშია Merck-სა და Prometheus Biosciences შორის არსებული გარიგებაც დაახლოებით 11 მილიარდი დოლარი, 75%-ით უფრო მაღალი ფასი დახურვის ბოლო ფასთან შედარებით. 16 აპრილს შემდგარი გარიგებაა ეს. ბიოტექის ინდუსტრიის შესაძლებლობებსა და გამოწვევებზე ჩავწერეთ მოკლედ ცოტნე ჯავახიშვილი. ცოტნე გასული საუკუნის 90-იანი წლებიდან ცხოვრობს და საქმიანობს ამერიკის შეერთებულ შტატებში. იგი მუშაობდა სკრიფსის კვლევითი ინსტიტუტის ექსპერიმენტალური მედიცინის დეპარტამენტში. ამჟამად ცოტნე ჯავახიშვილი არის მოლეკულური და გენომური ტექნოლოგიების დეპარტამენტის დირექტორი. ვთხოვეთ ჩვენთვის გაეზიარებინა პირადი გამოცდილებაც, რაც უშუალოდ თავისი პრაქტიკული საქმიანობის დროს აქვს მიღებული. ვფიქრობ, ღირებული 15 წუთი გელოდებათ წინ.
მოგესალმებით, ცოტნე ძალიან დიდი მადლობა თქვენი დროისთვის და დიდი მადლობა რომ პასუხობთ ჩვენს შეკითხვებს. ბიოტექის სფეროზე ვისაუბრებთ დღეს მე და თქვენ. ეს სფერო ძალიან საინტერესო სფეროა ბოლო პერიოდში განსაკუთრებით ერთდროულად სამეცნიეროც არის და დიდ ბიზნესადაც ყალიბდება. აი როგორ და რატომ რა გამოწვევებს, რა საჭიროებებს, რა სიცარიელეს ავსებს ესე ვთქვათ ბიოტექი დღეს გლობალურად. გამარჯობა, მადლობა მოწვევისთვის. Ну, биотехи დღეს პასუხობს ორ ძირითად მიმართულებას, ეს სამედიცინო და სოფლის მეურნეობა და ასე ვთქვათ, საფუძველი ამისი არის, აი ფუნდამენტური მეცნიერებაში დაგროვილი ცოდნის გამოყენება რაღაც პრაქტიკული მიზნით. Ну, биотехს აქვს ისტორია დაახლოებით 9 საუკუნის. Პირველი ბიოტექ კომპანია ეს იყო ჯენეტექი, რომელიც სამხრეთ საფრანცისკოში დაარსდა 76 წელს და პირველივე ასე ვთქვათ გამოყენება იმ ცოდნის რაც მაშინ არსებობდა ეს იყო გენური ინჟინერიის დასაწყისი იყო რომ ეს ტექნოლოგია გამოიყენეს ინსულინის დამზადების პროცესის გასაუმჯობესებლად. ორი ინსულინის დამზადება და ართული პროცესი იყო რაც ყოველები და ორი საპონელი და ასე შემდეგ და მათ აი რეკომბინანტული ტექნოლოგიები დაამზადეს ასე ვთქვათ კლონი ბაქტერიული რომელიც ძალიან მაღალი ხარისხის იაფად შედარებით ადვილი პროცესით ამზადებდა ინსულინს. ეს მართალია დიდი ხნის ისტორია, მაგრამ პრინციპი დაახლოებით დღესაც იგივეა. ანუ ფუნდამენტური სამეცნიერო ცოდნის ტექნოლოგიაში გადაყვანა და მერე ამის შემდეგ უკვე ასე ვთქვათ აპლიკაცია, ანუ გამოყენება პრაქტიკული რაღაცა სფეროში. ერთზოთ ხო, აი რატომ ჩანდაცვა ვთქვათ ფარმასექტორი გამორჩეული ამ სექტორში და ასევე ვთქვათ იგივე სოფლის მეურნეობა და აგრიტექი. აი როგორ ფიქრობთ ვთქვათ რამ გამოიწვია ეს ვთქვათ რაღაც სახელმწიფოს გადაწყვეტილებები იყო გლობალურად რომ ეს მიმართულებები უნდა განვითარდეს თუ პირიქით აი ქვევიდან ზევით პროცესი იყო რომ ამ სექტორებმა თვითონ დაიწყეს ამ ტექნოლოგიების ებით ესე ვთქვათ გადაწყვეტების ძიება. მეტნაკლებად ორივე შემთხვევას ხონდა ადგილი, ანუ მთავრობას დაინტერესებული იყო რაღაც გარკვეულ პირობებში, მაგრამ ძირითადად რა თქმა უნდა უდიდესი ნაწილი მოცულობითაც და ხარისხითაც წარმატებითაც და შემდეგ იყო კერძო სექტორი თავიდან ბოლომდე და ნუ ჯანდაცვას და სოფლისმეურნეობას შეეხება, ნუ მე მგონი გასაგები მიზეზია ხო თქვა ესე ვთქვათ წამალი, ჯანმრთელობა და ჯამა. ამიტომ ამ ორ მიმართულებას ჰქონდა შედარებით ისეთი ასე ვთქვათ ღია სისტემა იყო და ისინი ცდილობდნენ რომ რაც შეიძლება მეტი სიახლე დაენერგათ და კიდევ ერთხელ აი პირველივე ბიოტექის პირველივე გამოყენების წარმატებამ რაღაცნაირად განსაზღვრა ის რომ ასე ვთქვათ აი ეს დიდი ორგანიზაცია რომელიც აწარმოებდნენ რაღაცას აი ფარმა იქნებოდა ეს თუ კიდევ ერთხელ სასოფლო სამეურნეო ისინი თვითონ დაიყვნენ დაინტერესებული ამ ტექნოლოგიის განვითარებით და შესყიდვით და შემდეგ გამოყენებით. Კიდევ ერთი საინტერესო ნაწილი ამ ესე ვთქვათ ამ განვითარების არის თავად ამ განვითარების ტემპი. თქვენ ახსენეთ აი ეს დიდი გარღვევა რომელიც იმ პერიოდში მოხდა. როგორია განვითარების ტემპი ბატონო ცოტნე? განვითარების ტემპი იყო რაღაცნაირად როგორც აი გლობალურ განვითარებას შეესაბამებოდა და ბოლო წლებში აი ესე როგორც სხვა ყველა ტექნოლოგია, დაწყებული IT და ასე შემდეგ, ის ძალიან სწრაფად ვითარდება. Ну, ეხლა ძალიან სწრაფად რას ნიშნავს განმარტება უნდა, რა თქმა უნდა. კერძოდ არის რამდენად პასუხობს ის მოთხოვნებს და ბიოტექს რაც შეეხება, აქ მოხდა შეიძლება საინტერესო რაღაცა დაახლოებით 25 წლის წინ, როდესაც უკვე ადამიანის გენომის პროექტი დამთავრდა, როცა PCR ტექნოლოგია თავისი სხვა გარღვევა გააკეთა, მე იყო ესე იგი შემდეგი თაობის სეკვენირების მეთოდები და ამ დროს ბიოტექში დაფინანსება მიაღწია უკვე ისეთ მასშტაბებს, რომ ხალხი აკადემიური სექტორიდანაც დაინტერესდა და რაც თავარია აი სტუდენტების დიდი ნაწილი რომელიც უნივერსიტეტს ამთავრებდა თქვა და აი პოსტდოკის მაგერად ისინი არ შეძნენ რომ წასულიყვნენ ბიოტექში და ამდენად მოხდა ესეთ შერწყმა ასე თქვა ფუნდამენტური ცოდნის და ახალგაზრდული ენერგიის და კიდევ მარკეტის მოთხოვნილების და ხა ღია საზოგადოებაში და სადაც სისტემა შედარებით ესეთი რა თქვა ინტეგრირებული ერთმანეთთან იქ ყოველთვის არის აი ეს ადგილი რომ რაღაც გამვითარდეს და ამიტომ ახლა ბიოტექი ახლა მაგალითად
Deveri fundamentul de acea revoluție urcăci, ați zăgmo ce ne dăm o gândire biotecșii capetă, cu atât PCR-i ștăt mitoa, cu PCR-i, nu cu atât mitzi stres, este efectiv, este un tauresc revoluția biotecșii, nu găsiți cât ești o campanie și, însă pe dăm o igonă. Co, am ținut dăm scuili campanie biz rolzet min, dar om cât hot mera masale psat, cauțani, scuatașoris, pat ara campanie biz rolit zaliengam. Gamurceulia, este tot cu atât inganuitare, băși răsăt, șemtcom și cu zâlien didim schiuli parma businesse bi axteven, conovat eki Pfizeri da, peuri este tot cu atât xmauriani, xmauriani sahelia, romle biet ideașii se gavitani zustat rogurt rogurt PCR-i, zâlien rtul vitare băși. Ara, gamurceulia care gădam scuat PCR-i, întor ac acide moșta nu atcom da. Asta მასშტაბის progresa a adgilii, a ერთი და ორი ფაქტორი ამას არ განსაზღვრავს, ხო, რამდენი ფაქტორი. Ერთ-ერთი იყო სწორედ ის, რომ ბიოტექ კომპანიები, რომლებიც შედარებით პატარები იყვნენ ზომით და დაფინანსებას ადვილად მეგობრობდნენ, ჰქონდათ ესეთი მოქნილობა, რომ თქვა, აი თითოეულ ბიოტექს შეეძლო არა 4, 5, 6, აი სხვადასხვა პროექტი დაეწყო სწრაფად, მოესინჯა, მუშაოს თუ არ მუშაოს და მოქნილობა, ასე ვთქვა, ჰქონდა ბევრად უფრო დიდი და მაღალი ხარისხის, ვიდრე თქვა დიდ ბიოფარმებს. Ეხა Egive Merck, Iruavi, Gota, Roshi, Pfizer, Novartis, Tashem, Isin Didreviarian, Tavianti producție, mai mokni luba, ai sau 4 idei, Bimosin John, concepția Mușa Ostuara, Biotex, Kone, Berot, Pronaple, Magra, Biotex și sunt 4 finanțurat, Isin Venat, Grade, Biari, Kone, Rogos, Tidi, Parvin, Aiamat, Șoris, Tamparda, Aseti, Alianse, Biotex, sunt 4 gamuri, Ioda, Idei, Atunci când am asa patentele, da, merei mi doar o notă comercială și sacrificiul lui susținăți posați de copii pentru sacrificiul meu. Mai jam și trei mofte eseru, didi Rogorski bioda care a gătit armate vas mi-a xcel da, xamashi n-a zar serul da forumele, mi tu mete sehla, socialul de celere se pocaș, ai didi farma copani, mi tu ton modia, ai sen să cumari si at patru ragat, met n-a glebat, scot perspectivul idee a se pot tado, parametrove mi s-au scoată, mi tu ton moulenda, Nu, ca ai pe vreaga sa samotru, e meram de natris, magat, matris, poate, am inscris, e meram de pe mai scurtan, ar da ca și reguli. Agram, gdam și mai am aliansma, e tam așa, gdam și pati roli, dacă ide MP da ačkara, e fazan sa interesul meu, lena, romă, sa smo mal și e kneva, supra ta visi, ca lena smo, e smo mal și. Biotech campanie, e tam așa, da patara odine, zomit, nu sunt toate, imitor, veuri funcția, rad, ci de boda, poate, compania. Mofta imi se grețo de outsourcing. Anu, cu at ai sașoa tu adresa ce roi, ori moți, sa moți, adamene, copilul, cu alt companie, și hai, ce am uita, da, bla, e ati torne de adamene, ma sa fac, pe psintoro, pe euri, nu se poate funcția, rad, ci de boda, bi, te suba, e te vino, ehla, ima sua companie, bi, e te venda, a se poate arceva ni gacita, ima șori sua, e gunda, e ha, ce un cod de se țape departamente, rad, cu at, chimie, sana, analitic, tu ai în companie, stan, vitanam șorobotă, ai aman, Kide upro moknili gahada, kide upro meti skuad projekti gačta da, še sama misla taj še degi cahez jaro, a ja se kompanije, a ja didi farmebi, zalijan, აღალ ფასად ყიდულობა. აი როგორი კადრები სჭირდება ამ სფეროს? Რა ტიპის განათლების მქონე ადამიანები, რა ტიპის უნარების მქონე ადამიანები და რადგან ტექნოლოგიებთან გვაქვს საქმე, რომლებიც სწრაფად ვითარდება, აი როგორ უნდა მოერგოს ამ ყველაფერს განათლების სისტემა? Ან განათლების სისტემა ისეთ როგორ Ese sagandeb tamis gorgebuli megoni ar qopila, pro, nu ai ragatsa doni ari ganatslebis tvat, kho, nu shtatebshi ikneba es tu Evropashi tu Yaponiashi. Shemdeg radgan motkhovna amisi iqo, tviton ai tvat oni sa universiteto programebi tsitsuleboda da ik ukve tvat ai sintetori biologia, tvat shemodis ai ekhla, randomime tseltsadia ukve ashkara gachta rom momavalshi sintetori biologia, ase tvi am akhal mindinareobas da იმისთვის რაც იყო საჭირო, აი თქვა აი ეს კურსები თუ პროგრამები გაჩნდა და ხალხი აი განსაკუთრებული ვერ ვიტყვი რომ რაღაცა ესეთი მოთხოვნა გაჩნდა, ჩვეულებრივად ვინც იყვნენ ბიოლოგები, ქიმიკოსები, IT-ს ხალხი, პროგრამისტები და ასე შემდეგ, აი მათი ასე თქვა ერთიანობა და რასთავარი აქტიური თანამშრომლობის შესაძლებლობა იყო და ამან აი ეს შედეგი მოიტანა, რომ დღეს
ai să treacă să bifte baraz, poate ai ultimele tiliste națiunii, le baraz fantastic, speră copul. Ho, alu, mătchona găcindă ora, v-am băptan, ce n-am ura blistuisat rom, ca să gebi, cos globalura de is mătchona are, sucoe trilioane bzev sau brob. Tchoma nu ai am tipis ganmitare bzev sau brob, tă am tipis mașt abze sau brob, tă scuadă scuă prognoze bi, arse bob stă ai sășuală zrdis, colotzliuri zrdis mătchone balstu avig. Sadhgat ideu țălițaci tecusmeti procenti tari sorieta sozda ruat salam de musalodneli rom ez bazari, biotechis bazari gaizrdeba. Gaizrdeba, cu alba timitor, efteti țanuartveli factorii amesit, poate o ai varveva oncologia și întoro, ai grețat de bune mora, cum vorbim, ante steule, biehțot ai se jgesta, ante profesorul isarmi, legam omul meu de smara, ai gaciți, ai sunt poate ai ragat să terapiul de design, ai ahali, sunt poate idee, bide concepție, vii romele, bați ședegiți acel, dar ce să vă amintesc, ai ședegi, dgeba, cu ada, am asup, era ragat să poate romele, mi-e parma giganti, s-a putut tauze, dar am odstis, mere, cu ei, sper ședegi, taubis, așa cum am la parake, bebe, stai, și să vă amintesc, stimul de biotechi, sunt sua, ahali, ragat să mă nahus, dar ești ceva, mi-a să tie, sunt poate urtiertoba. Romelsats, nu, tavisi, varcori, mizanie, poha, biotech sundaro, tavisi, producti gahidos, farma sundaro, protest, amal dam zados, clinica și camus zados, da, acchider fel, unda renisnos, sau țile latro, ai tavarier, ai am sector epșor, sunt iertoba, unda ai os, ați obili, maximal vă da, duile buli, pașori, concurenția, ați carte. Tot ne șegit zile, ai rat practicul, magaliti, mogui cu anot, ai macură bosrat, n-ai rid, dar trebuie să efectiv rom și eu bucumnat, rasesc cu ena, getev de America și erte bu, ștate, și tu ca rat, gamurceul, experimenti rom ga excelentan, gamurceul, migne bagar hueva, romozăț mere motchona dadga, ai rat seseti. Ce mi-i pirati? Am stile vidan. Este acolo, pe toți listin, da, e spus, e samavi, asta e tipa, vedem, campania ta asta, am berexic, iar omul scripsi scolare, vezi instituții, o asta e ideea, genetica, rigodi se expansit, cu atât arată ca un zan, zoga, dar cu atât am jube seba, ai terapiul designist, erzot, ai antisfeul, vezi, omul scamoi renevota, oncologia și, anda, to imunuri da, de vezi, se poate terapiul design și da, se poate avea din tehnologii platforma și ecmenit, ar fi ceram din detalii și ce gulie, ar fi de mere, mohta, istrom, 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 ai da, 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 da, bolos, pe nu tot ne, vi s-au obrăbdit cu intanzali, în didic nismandul, zama gram droșe, zgudule, vi vart sam cuharot, min darom, kit hot, sahamt i pos roze, ras, picrop, tam tipis, ganutare, bași. Bolo period, ci sakartolos premier ministr, ma, kwaknis, se odkot, raca, inovacije, bista, tehnologie, bism karda, cera, ga moc, hada, kan sa utrebul prioritet, dat sami mi martule bajer, ci ja, hello, nuri, intelektis, karda, cera, page bism karda, cera, da, agrit, ekis, Cardajera. Ai roguri aris canutare bulicoe canebis camutstile, bararis sahamtipos roli mandita canutare badi cuernistuis rare recomandatia gecnebodat cuernim practicis catualistine. Bitam da vas rugot. Regulație de șesus de bătăt, nu, da, tahmareba, imdenatro, ce în vitareba și atunci, ce în intelectual resursi, zgoa, arbe, rehalte, pe la
საშუალო ყველა თაობის და ყველა ფაზის რო ავიღოთ რა ამ პროცესი, რომელიც საქართველოს მუშაობენ სტუდენტები ყავს არაჩეულები თითქოს ყველა უნივერსიტეტში, რომელიც ქვეყნის გარეთ მუშაობს და თანამშრომლობს საქართველოსთან, ამდენად ეს პოტენციალი დევს, უბრალოდ ამას უნდა ამუშავება და გამოყენება. Ну, короткое, каргия тут и რაღაცა ესე თქვა ინოვაციური მიმართულებები მოხდება სახელმწიფო ზრუნვის ქვეშ, მაგრამ საკუთრივ მენეჯმენტი სახელმწიფო ამ პროცესს არ უნდა გაუქმდეს. Ძალიან დიდი მადლობა, ბატონო ცოტნე, ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ, რომ უპასუხეთ ჩემს შეკითხვებს. Თქვენს თემებს, თქვენთან დაწყებულ თემებს უკვე გავაგრძელებთ სტუდიაში ჩემს სტუმრებთან ერთად. Უღრმესი მადლობა, რომ იყავით პირდაპირ ხაზზე ამერიკიდან. Madlobadi.